უწყებებში რეორგანიზაციის პროცესი ხარვეზებით წარიმართა. Ასეთია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მორგი კვლევის შედეგი. Არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით სულ გათავისუფლდა 2300 საჯარო მოხელე. მათი გათავისუფლების პროცესი კი საიას ინფორმაციით არ იყო გამჭვირვალე. კვლევა 2016 წლის 9 დეკემბრიდან 2017 წლის 31 იანვრამდე პერიოდს მოიცავს და მასში 5 სამინისტროს მონაცემებია თავმოყრილი. ესენია თავდაცვის, საგარეო საქმეთა, დევნილთა და განსახლების, ინფრასტრუქტურის და კულტურის სამინისტროები. Გამოიკვეთა რამდენიმე მნიშვნელოვანი ხარვეზი. Პირველ რიგში ის, რომ სამინისტროებს და ზოგადად მთავრობას არ ჰქონდა ამ პროცესის წარმართვასთან დაკავშირებით ერთიანი ხედვა. Რა სტრატეგიით, რა პროცესით, რა კრიტერიუმებით, რა პრიორიტეტებით უნდა განხორციელებულიყო ეს პროცესი. უნდა ყოფილიყო ესა ადამიანების შემცირების ხარჯზე, თუ უნდა ყოფილიყო ადმინისტრაციული რესურსის დაზოგვის ხარჯზე, თუ სხვა. Ასეთია ერთიანი ხედვის და ერთიანი მიდგომის არარსებობა თავის მხრივ წარმოადგენს ხარვეს. Ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი იყო ის, რომ ეს საკითხი არ ყოფილა განხილული მთავრობის ხედვაზე და ასევე სამინისტროებს არ ქონიათ კოორდინაცია საჯარო სამსახურის ეროვნულ ბიუროსთან. Ასევე მნიშვნელოვანი ხარვეზი არის ამ დრომდე ის, რომ პარლამენტს ეფექტური კონტროლი ამ პროცესზე არ განახორციელებია ჯერჯერობით და მნიშვნელოვანია, რომ შესაბამისმა კომიტეტებმა დაიბარონ შესაბამისი სამინისტროების პირველი პირები და მათგან მოისმინონ ანგარიში და მისცენ შეფასება, როგორ წარიმართა ეს პროცესი. ჩვენთან оптимизация არ ყოფილა რაღაც ეს მასშტაბური და მით უმეტეს აქ რაღაცა განსაკუთრებულ ვერ ვიტყოდი რომ რაღაცა განსაკუთრებული ოპტიმიზაცია ჩატარდა იყო გარკვეული რეორგანიზაციის პროცესი რომელიც დაკავშირებული იყო ძირითადად იმ საჭიროებების გათვალისწინებით თუ ვინ რა ამოცანებს ასრულებდა და ეს არ იყო მასშტაბური ასე რომ დამატებით ამაზე კვლევის ნახვის შემდეგ შეიძლება კომენტარის გაკეთება. შემცირება არ გავიკეთებია, რეორგანიზაცია გავაკეთეთ. ამ რეორგანიზაციის შედეგად მოგვიწია დამშვიდობა ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა, მათ ღირსეული 2-3 თვის ხელფასები გადაუხადეთ, ღირსეული სარგო მიიღეს და უმეტესობამ სამსახური სხვაგან ისროვა და გააგრძელა. მე რამდენადაც ინფორმაცია გვაქვს, ეს არ არის ეს ინფორმაცია, სწორი რომ რაღაცა გადატრე არც გამოსულა, რა ვიცი. საია ჩვენ სამინისტროზე რატო თქვა ალბათ ნაკლები საფუძველი აქვს ამას რაც შეეხება თვითონ ხარჯების ოპტიმიზაციას წავიდა საწავებში და ადმინისტრაციულ ხარჯებში უფრო წავიდა ოპტიმიზაცია ვიდრე ხელფასების კუთხით ჩვენ ოპტიმიზაცია ფაქტიურად არ გავიკეთებია.